მოგესალმებით. ეს არის ჩემი მომდევნო ვიდეო პროექტიდან ჩვენი ადგილები. ეხლა მიმყოფებით ნინოწმინდის სამონასტრო კომპლექსში. ტაძარი თარიღდება მე-6 საუკუნით, არის ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი. სამწუხაროდ დანგრეულია, მე-19 საუკუნეში ორჯერ მოხდა მიწისძვრა და დაინგრა. ჯერ გარედან შევხედავთ. აქ არის ძალიან საინტერესო წარწერები. სამწუხაროდ მათი მნიშვნელობა არ ვიცი. აი აქ და აი აქ. აქ კიდგას მე-16 და მე-17 საუკუნეების 4-სართულიანი სამრეკლო. როგორც წავიკითხე, ერთ-ერთი უდიდესი უნდა იყოს საქართველოში. იქვე არის ეპისკოპოს საბა ტოსიშვილის სასახლე, რომელიც მე-18 საუკუნით თარიღდება. ამ ეპისკოპოს ნაშრომებიც აქვს დაწერილი და მნიშვნელოვანი ფიგურა იყო მე-18 საუკუნის საქართველოში. ახლა ჩვენ თვითონ ტაძარში შევიდოთ. აი სამწუხაროდ ესია დანგრეული ტაძარი. თუმცა ისმაილ ლამაზია მე თუ გითხავთ. აი ესეთი შიდა ხედი. ხედავთ ჩვენ ფრესკის ფრაგმენტებს. აი კი ეს რკავადი დოთა წილად და შავად ჩანს. ესე იგი, რაც მე წავიკითხე და რითაც მნიშვნელოვანი იყო ნინოწმინდა და არის ის, რომ ეს წარმოადგენს გარდამავალი ეკლესიის ტიპს ჯვრის ტაძრისკენ. იმიტომ რომ აი აქ არქიტექტორმა სივრცის გაზდის მიზნით დამატებითი სათავსოები გააკეთა. ამ ცენტრალურ სივრცეს მიამატა კიდე ესეთი სათავსოები. ინტერნეტში ნინოწმინდის გეგმა რა ნახოთ, უცბად მიხვდებით რა იგულისხმება აქ. და ამით გუმბათს დამატებითი საყრდენები შეუქმნა. რითაც გაზარდა შიდა სივრცე. თვითონ ეს ადგილიც. ეს მომრგვალებული ნახევარ მომრგვალებული წრეები. ეს დაამატა კიდაც. იქაც. და ამ გამითარებამ მე თავისი კულმინაცია პოვა მცხეთის ჯვარში. ჯვრის ტაძარში. ამდენადაც ნინოწმინდა საინტერესო ძეგლია კუთხით. დილით შესანიშნავი აურა არის აქ. ახლა ძალიან ადრეა. ფაქტობრივად 9:40 მოვიდი. არის სიმშვიდეში წყნარე. ფანტასტიკური ადგილია. მე ვფიქრობ, ნინოწმინდა არავის გააწმილებს. ცნობილი ქართველი პოეტის არ იყოს, რომელმაც შესანიშნავი ლექსი დაწერა მასზე. მიხვდებით, ვისაც მოგვს საუბარი. ჩვენ ახლა წრე დავმარტოთ ტაძარს, რომ წარმოდგენა შევიქმნა შიდა სივრცეზე. ა
ესეთი სივრცეა. უკან შენიერი ხედით. ინა წმინდა. ნამდვილად მოხილვაც დარწმუნებული ვარ. კენ შედობებით და მოასიხეთ რამე.